ნოვრუზობას ზეიმობენ დღეს თელავის რაიონის სოფელ ყარაჯალაშიც. ნოვრუზ ბაირამის დღესასწაულთან დაკავშირებით ღონისძიებები სოფლის სკოლის ეზოში გაიმართა. მოსწავლეებმა და ადგილობრივებმა ნარჩის შეჯიბრიც მოაწყვეს, გაიმართა კონცერტი, რომელზეც ქართულ-აზერბაიჯანული სიმღერები შესრულდა. ღონისძიებას პარლამენტის ვიცე-სპიკერი და კახეთში პრეზიდენტის რწმუნებული გიორგი ღვინიაშვილი დაესწრნენ. დღესვე სკოლის ყოფილი და ამჟამინდელი დირექტორი მიღწევებისათვის სიგელებით დააჯილდოვეს. ვულოცავთ ჩვენს აზერბაიჯანელ დედებს და ძმებს დიდ დღესასწაულს, ნოვრუზ ბაირამობას. ყველა მიცის, რომ საქართველოს პრეზიდენტის განკარგულებით ეს უკვე საერო დღესასწაულია მთელი ქვეყნის მასშტაბით და ვფიქრობ, რომ ძალიან კარგად ჩანს თუნდაც ამ დღეს ის დიდი სიყვარული აზერბაიჯანელი ხალხისა. საუკუნეების განმავლობაში ჩვენ ერთად ვცხოვრობთ, ერთად ვიბრძვით და ვაშენებთ ჩვენს ქვეყანას. საქართველო სხვა ერების კულტურისა და რელიგიის პატივისცემის ერთ-ერთი საუკეთესო მაგალითია და დღეს ამ ხალხთან ერთად ყოფნა და ამ დღესასწაულის ერთად აღნიშვნა ჩემთვის მართლაც ძალიან დიდი პატივია და სასიხარულოა.